წარდგენა გავაკეთოთ, იმიტომ რომ მართვის ნაწილში იმისგან თუ როგორ იმართება ჩვეულებრივ იმისთვის რომ მოვემზადოთ. ახლა პირველადი ჯანდაცვის ჩართვა აღავდება ჭირდება ექიმი, ხელი შეუწყოთ ერთანი ექიმი და ახლა ჩვენ ვიზიტების პერიოდში რა არის დამატებითი რესურსი დონეზე ერთიანი ცენტრალიზებული შესყიდვა ქართლის. აქ ვიზიტანდებით პროაქტიულ რეჟიმში არ გადავდივართ, თვითონ გამიკავშირებულა გადაჭარბებული შიში და პანიკა ნახევარ საჭიროა. კარგად არის ცნობილი ის ამბავი და მსოფლიო გამოცდილება უჩვენებს, რომ კორონავირუსის შემთხვევების 80% არის მსუბუქი, საშუალო სიმძიმის. ამ შემთხვევების მართვა შესაძლებელია ბინაზე, ჰოსპიტალის გარეთ. ამდენად ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ პირველადი ჯანდაცვის ქსელთან იმისთვის, რომ დაიგეგმოს და შედგეს ოპტიმალური მოდელი კორონავირუსის სავარაუდო შემთხვევების გამოვლენისთვის და ასევე შემდეგ უკვე პაციენტების მართვისთვის ბინაზე, თუ მათ არ აქვთ მდგომარეობა, რომელიც დაექვემდებარება ჰოსპიტალიზაციას. დღეს პირველადი ჯანდაცვის ქსელი სრულად მობილიზებულია იმისთვის, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ექნება ამის საჭიროება, გაუწიოს აქტიური სატელეფონო კონსულტაცია. მიმდინარე სიტუაციაში ჩვენ რეკომენდაცია უკვე გავეცით მოსახლეობისთვის, რომ ზედმეტი ვიზიტებისგან და კონტაქტებისგან თავი შეიკავონ, იყვნენ ძირითადად ბინაზე, თუმცა პირველადი ჯანდაცვის ქსელი სრულად მობილიზებულია სატელეფონო კონსულტაციისთვის, ასევე საჭიროების შემთხვევაში უმოკლეს ვადაში ვიზიტის დაგეგმვისთვის, როგორც ადგილზე, ასევე შესაძლებელია რა თქმა უნდა ბინაზე ვიზიტის ორგანიზებაც. ამდენად ჩვენი რეკომენდაცია მოსახლეობისთვის არის ის, რომ შეინარჩუნონ აქტიური კონტაქტი ოჯახის ექიმებთან, უმჯობესია სატელეფონო კონტაქტი და შემდეგ ოჯახის ექიმის რჩევის შესაბამისად მიმართონ სხვა სამედიცინო სამსახურებს. რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად მუშაობთ პროტოკოლებზე და გაიდლაინებზე, რომლებიც გამოყენებული იქნება ოჯახის ექიმების მიერ. იგეგმება ონლაინ ტრენინგები როგორც თბილისის, ასევე სოფლის ოჯახის ექიმებისთვის, რათა მათ ჰქონდეთ სრული და უახლესი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოხდეს შემთხვევის მართვა. აქვე მინდა გავისვა ხაზი იმას, რომ შემთხვევების მართვისთვის განსაკუთრებული პირობები საჭირო არ არის, შემთხვევა ექვემდებარება ჩვეულებრივ სტანდარტულ სიმპტომურ მკურნალობას, მარტივი და მსუბუქი სიმძიმის შემთხვევებზე მაქვს საუბარი და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება პაციენტის დროული გადამისამართება შესაფერის დაწესებულებაში, თუ კი ამის საჭიროება დადგა.